ნსება ქართული უცნების იმ პერიოდშიც კი ანუ არჩევნებსა და არჩევნებს შორის ივანიშვილი არ იწუხებს თავს რომ ეს ფილმები თვითონ შეინახოს და აძლევს მათ საშუალებას პირდაპირ მოლაპარაკების გზით თუ ტენდერებში გამარჯვების გზით საკმაოდ ვთქვათ დიდი თანხებით შეინახონ თავი აი ჩვენ წარმოადგენთ რომ ამ ფილმებს ამ პოსტსაარჩევნო პერიოდში დაახლოებით 10 მილიონი აქვს ამ გზით მოპოვებული ხმაური იყო სამტრედიაში მოსახლეობამ დინარე ხევისწყალიდან ინერტული მასის ამოღება გააპროტესტა. ადგილობრივები ამბობენ, რომ სამუშაოებს შესაძლოა საცხოვრებელ სახლებს საფრთხე შეუქმნას. ძლიერი წვიმის შედეგად კი შესაძლებელია სახნავ სადესი მიწებიც დაიტბოროს. სოფელ ბაზისუბანში მცხოვრებლებმა დღეს გზას გადაკეტეს და სატვირთო მანქანებს გადაადგილების საშუალება არ მისცეს. მოსახლეობის თქმით, თუ ორ შაბათამდე სამუშაოები არ შეჩერდება, ისინი შიმშილობას დაიწყებენ. ადგილზე სამტრედიის გამგებელი ვალერიან ფოცხორიაც მივიდა ან აქცეს პოლიტიკურად მართული უწოდა და აღნიშნა რომ სამუშაოები გარემოს და ცის სამინისტროს დასმის საფუძველზე დაიწყო. კარიერის მოქმედების შემთხვევაში ხიც შეექმნება უზარმაზარი პრობლემა და არა მარტო ხიც, მთლიანად სოფელს. მთლიანად იქნება აღებული ეს მასივები. პერიმეტრი კარიერის მოქმედების არის სადღაც 20 ჰექტარი და სიგანე აქვს 100 მეტრო. ფაქტიურად მოსახლეობის ღობეებამდე მიდის. 10 ხიდი არის სამდინარეს აგებული, 10-დან 3 ჩაგვევარდა, წინათ განადგურდა და დანარჩენში ბუჯები გამოერეცხა და მოიშალა. ავარიულ მდგომარეობაში ახლა შეკეთა გარემოდა რაღაცა და ისავლე. მაგრამ მაშინ ამრავდენობის არასდროს არ გატანილა ამ სოფლიდან. და ამრავდენობის გატანა ხო იქნება დამაზიანო კადასტროფა იქნება. მომდგარია წყარი ნახევარი წაღებულია უკვე. ამ სამთარში კიდე ალბათ ჩვენ საგვიღებს საერთოდ და რავი თუ პატარა ყურადღება არ მოგვაქციენ და ჩვენ მაგენის გვერდშივა და ესენი ჩვენ გვერდში არ არიან, იმიტომ რომ არ გვაგდებენ არაფრად. მე ექსპერტებს უნდა დავეხტნო და ექსპერტების დასკვნის საფუძველზე უნდა ვიმოქმედო. გუშინაც გახლთით აქ და ხელმეორედ მივმართე კიდევ რომ დამატებით გამოუშვან სპეციალისტები და მოსახლეობა დაარწმუნონ რამდენად მავნებელია თუ არ არის მავნებელი აღნიშნული კარიერის არსებობა. თუ კი ეს მართლაც მავნებელია, მე მოსახლეობის ინტერესები უნდა დავიცვა. ჰუმანიტარული